კავშირში ვართ. არიმანი, ნარიმანი, ერთია შავი, ერთია თეთრი. ეს არ არის ის, რომ ერთია კარგი, ერთია ცუდი. ამას ჩვენ დავარქვით ესე. ცუდი და კარგი არ არსებობდა, სანამ ადამიანმა არ გადაწყვიტა, რომ ეს კარგია და ეს ცუდი. ერთადერთი რაც გითხარით მე, რომ ამას მე კი არ გითხარით, სპარსულმა მითოლოგიამ გვითხრა, რომ არიმანს თავის თავში ეჭვები გაუჩნდა. დაუწყო თეთრს ჩღუბი და ბრძოლა და საბოლოო ჯამში თავის თავიც გაანადგურა და ისე გაანადგურა თავის თავი, რომ თავისი გენიები ხო მთლიანად გაწმინდა. თვითონვე გაწმინდა, ანუ ის კი არ მოხდა, რომ აი რაღაცა სასწაული დაეშვა, იქიდან ეს მოხდა, აქ ღმერთმა ხელი ჩაყო და იქ აფა თუ რა არა. ღმერთმა შექმნა, შეიქმნა. ამ ქმნილებებმა რა გააკეთეს მერე და როგორ გააკეთეს, აგერ ის 12 000 წლიანი ციკლი არის ასახული, ხო? 12 000 წლიანი ციკლში 3000 წელი ეს მოხდა, 3000 წელი ეს, 3000 წელი ეს და 3000 წელი ეს.